პრემიერ-მინისტრის მიმართვა მსჯელობის საგანია ექსპერტთა წრეებშიც პოლიტოლოგები მოვლენათა განვითარების შესაძლო სცენარებზე საუბრობენ. Tu bolo randomime tvis gamodobashi chven saubrobdit politikul krizisis nishnebze, bolo randomime dghe ukve natlat metqoleb sam krizisis arsebobas. Miukhedavat imisa rom gatskhatda da itkva rom molaparakebebi sheqda. და ორივე მხარე გადავიდა ულტიმატუმების რეჟიმში. მე მაინც ფიქრობ, რომ ამ მხარეები უნდა დაუბრუნდნენ მოლაპარაკებების მაგიდას და მოლაპარაკებების ალტერნატივა არ გააჩნდათ. უპრიანი იქნებოდა პასუხის მიღება ბატონი პრეზიდენტისგან, თუმცა არ გამოურიცხავ, რომ მას დაასწრებენ მისი გუნდის წევრები და განაკითხებენ მაქსიმალურად ამ მოწოდების შინაარს. სამწუხარო იქნება, თუმცა ასეთი негативური ისე იგი სცენარის განვითარების შემთხვევაში დიდი ალბათობით აპრილიდან საქმეში ჩაერთვება ის ძალა რომელიც კარგახანია აცდის ორივე პოლიტიკურ გუნდს საკუთარი უნარების გამოვლენას გულისხმობ საქართველოს მოსახლეობას გარკვეული დაპირისპირებაც შეინიშნება საზოგადოების შიგნით ეს დაპირისპირება, ასე თქვა, მძაფრდება ყოველდღიურად. ამიტომ საჭიროა გამოსავლიზებინა. მე თვლის წერილი ეს მიმართვა ერთ-ერთი ტიპის გამოსავალია, რომელზეც შეიძლება კაცმა იფიქროს. თან უნდა ითქვას, რომ აქ კატეგორიულობას აქვს მნიშვნელობა, რომ კატეგორიული პასუხი ითქვას, ასეა თუ არ არის. და ღმერთ მაქნას, რომ ეს გამოსავლით ისარგებლოს, თქვა ამ შემთხვევაში პრეზიდენტმა, თუმცა სერიოზულად ეჭვმება, რომ ეს ამ ნამიც გადადგას. პრემიერი აქ მიუდგა აბსოლუტურად ადამიანურად ის წუხს იმ ადამიანების ბედზე, არა ის რომ ემუქრება, არამედ წუხს მათ ბედზე, იმიტომ რომ როდესაც ჰქონდა ტოტალური უსამართლობა და არის უზარმაზარი არმია ადამიანების, ვინც სამართლიანობის აღდგენას ითხოვს და შენ ამ დროს ელემენტარულ საკითხს ხდი ვაჭრობის საგნად, ხო? ეს შეიძლება გახდეს ხალხის რისკის საგანი. ის არათუ აფრთხილებს, არამედ უხსნის იმ ვითარებას, რაც შეიძლება შეიქმნას ამ კენჭისყრის შემდეგ. ეს არის მისი ფაქტიურად ბოლო მცდელობა დაიცვას ეს ადამიანები საზოგადოებრივი სასამართლოსგან.